დღევანდელ გადაცემაში ჩვენ უბრუნდებით თემირლან მაჩალიკაშვილის საქმეს, ეგრეთ წოდებულ პირობითად უწოდებასე და ერთ ახალ ამბავს სტრასბურგის სასამართლომ მაჩალიკაშვილის საქმის არსებითი განხილვა დაიწყო. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, რომელთა დიდი დამსახურებაც არის ეს შედეგი. Ketty Chutlashvili, Gachlot, Adamens Uplebis, Aulebis, the Monitoring Centre, Sisli Samartlis Advocati, that Hammer Samhara, the Strategy Uli Samartal Armoebis, Iuris the Amavi Organizatis, Mogesalmebit, Kalpatone. Arvici David got Tavadam Bidan, the Shemde Gadavidet, Cina Historiazem, Smenelebis, Twist Roma Gavarsenot, Samartlebrim Hare Amambis. Ambavi qualam itsis da qualas axsos qualam stvis tsnobilia aseve Temirlan Machalikashvilis mamis protesti romelis gerzaldeba svada sva formit is agroebs khelmoqerebs misi survilia rom parlamentshi sheiknas sagamadzebo komisia risi miqtsevats jerjerobit ver moherxta asativ initsiativa khonda opozitsiur fraktsiasats tumtsa es natseli jerjerobit gacherebule tumtsa mtsdeloba gerzaldeba მოდი დავიწყოთ ბოლომით ალბათ ქალბატონი თამარით, ხო? რა იყო წარდგენილი ევროპის სასამართლოსთვის რა ეტაპზე და რას ნიშნავს არსებით განხილვის დაწყება? ესე იგი, განაცხადი მაჩალიკაშვილების ოჯახის სახელით ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში წარდგენილი იყო 6 ივნის და დაყენებული იყო სადავო საკითხები, ესე იგი, სიცოცხლის უფლებასთან მიმართებით, როგორც ნეგატიურ, ისე პოზიტიურ ასპექტში, ანუ ეს უკავშირდება ნეტალური ძალის გამოყენების პროპორციულობას და აუცილებლობას, რამდენად იყო ეს გარდაუვალი აუცილებლობა, ნეტალური ძალის გამოყენება, ასევე ამის შემდგომ უკვე გამოძიების ეფექტურობასთან დაკავშირებით იყო დაყენებული საკითხი. ასევე იყო მესამე მუხლთან დაკავშირებით, რომელიც ეხება უკვე სპეცოპერაციის ჩატარების გარემოებებს, ვინაიდან იგი დამამცირებელ ვითარებაში იყო წარმართული და ოჯახის წევრები დაობენ არასათანადო მოპყრობის კუთხით ამასთან დაკავშირებით და ასევე ამასთან მიმართებითაც არაეფექტური გამოძიების თვალსაზრისით. და ყველა ეს მოთხოვნა გათვალისწინებული იქნა სასამართლოს მიერ უკვე 23 სექტემბერს, საკმაოდ სწრაფად მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ განაცხადი გადაეგზავნოს მთავრობას და სასამართლო მთავრობის მიმართ აყენებს სწორედ იმ კითხვებს, რაც დასმულია ჩვენს მიერ წარდგენილ განაცხადში. ანუ ეს უკავშირდება როგორც ნეტალური ძალის გამოყენების პროპორციულობას და აუცილებლობას, ასევე მნიშვნელოვანია, რომ სასამართლო ყურადღებას ამახვილებს დაზარალებულის პროცესში ჩართულობას, რაზეც ასევე ჰქონდა ჩვენ მითითებული განაცხადში და ეროვნულ დონეზე მუდმივად ამ საკითხს ვაყენებდით ჩვენს მოთხოვნას. ასევე მნიშვნელოვანია, რომ სასამართლო მოსთხოვა მთავრობას წარმოედგინა გამოძიების მიმდინარეობის შესახებ ინფორმაცია, ანუ რა ეტაპზე არის ახლა გამოძიება, და წარმოედგინა ასევე მასთან დაკავშირებული ყველა მასალა, მათ შორის სპეცოპერაციის ჩატარების შესახებ დოკუმენტები, ჩატარების და განხორციელების შესახებ დოკუმენტები. ანუ ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ეროვნულ დონეზე ასევე მუდმივად ვაყენებდით საკითხს ამასთან წტომასთან დაკავშირებით. კი ბატონო, და ჩვენ წტომა ამასთან არ გვქონდა და შესაბამისად სტრასბურგის სასამართლომ ახლა მოთხოვა მთავრობას წარმოედგინა ეს დოკუმენტები, ნახოთ რა შედეგი მოხვდება ამას. და ნუ ასევე თვითონ სამართლებრივი რეგულაციების კუთხით დასვა საკითხი სასამართლომ, ანუ რამდენად რეგულირებული არის სათანადო ძალის გამოყენების პროცედურები და რამდენად ეს პროცედურები ფაქტობრივად იქნა იმპლემენტირებული. ხო, მნიშვნელოვანი არის რისი გაგება, რა ვალდებულება აქვს ახლა სახელმწიფოს ამ ეტაპზე?
ამეთ აბზე შემდეგი ეტაპია თავრობისთვის ეს ყველაფერი უნდა სრულად წარადგინოს თუ აქვს რაღაც უფლება რომ რაღაც არ წარადგინოს ისევე როგორც ის აქამდე აკეთებს სასამართლოს მოთხოვნის შესაბამისად მას აქვს ვალდებულება რომ ყველაფერი სრულად წარადგინოს თუმცა რასაკურველია ანუ ამის იძულების მექანიზმი არ არსებობს და თუ გადაწყვეტს რომ არ წარადგინოს ეს უბრალოდ ისევ სახელმწიფო საწინააღმდეგოდ განიმარტება ვინაიდან სწორედ ეს სპეციფიკა როდესაც სახელმწიფო კონტროლის ქვეშ ხდება სიცოცხლის მოსპობა, აქ უკვე მტკიცების ტვირთი სახელმწიფოზე გადადის და შესაბამისად სტრასბურგის პრაქტიკაა, რომ ამ შემთხვევაში თუ სახელმწიფო არ დაასაბუთებს და არ წარმოადგენს ყველა იმ დოკუმენტს, რაც მის ხელშია, ეს განიმარტება მის საწინააღმდეგოდ. დიდი მადლობა, თამარ სამხანაძე გახლდათ ეს. სტრატეგიული სამართალწარმოების იურისტი EMC-ის და ამავე ორგანიზაციის სისხლის სამართლის ადვოკატი ქეთი ჩუტლაშვილი, რომელიც საქართველოსში, ასე ვთქვათ, უწევს სამართლებრივ დახმარებას ნაჩალიკაშვილების ოჯახს. ქალბატონო, ქეთი, რომ ავწეროთ, ჩვენ ბევრჯერ გვილაპარაკი ამაზე და მსმენელების ნაწილს შეიძლება კარგად ახსოვდეს, მაგრამ რომ ავწეროთ დღემდე სახელმწიფოს სტრატეგია. შეიძლება კი ამ სტრატეგიაზე ჩავთვალოთ თუ აი ის რასაც დღემდე მისდევდა და როგორც იგივე რეაგირებდა თქვენს მოთხოვნებზე იქნება თუ ასე შემდეგ. ნებისმიერი უწყება, რომელსაც კი ესახება. აქ მნიშვნელოვანი არის ნაჩალიკაშვილების საქმეზე, როდესაც ვლაპარაკობთ, ორი მხარე არის მნიშვნელოვანი. ერთი ეს არის მისი სამართლებრივი მხარე და მისი სოციალური მხარე, იმიტომ რომ სამწუხაროდ სახელმწიფო ინსტიტუციები არამხოლოდ სამართლებრივად ცდილობენ, რომ საქმე დააზიანონ და პროცესი არ წარიმართოს ისე, როგორც უნდა კანონის შესაბამისად წარიმართოს, არამედ სოციალური კუთხითაც ცდილობენ თემილა ნაჩალიკაშვილის ოჯახის წევრების დეჰუმანიზება მოახდინონ და მათ მიმართ საზოგადოების მხარდაჭერა შეამცირონ. რაც შეეხება საქმეს, გამოძიების თვალსაზრისით, მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ორი წელია გრძელდება ამ საქმეზე გამოძიება და უამრავი მოთხოვნა გვქონდა ჩვენ გამოძიების ფარგლებში დაყენებული, ყველა მნიშვნელოვან მოთხოვნაზე, მაგალითად თუ შემძადაგი სახელოთ იგივე სპეცოპერაციის ჩატარების გეგმა, დოკუმენტები, ასევე სროლის განმახორციელებელი სპეცრაზმელის ჩვენება, ამ დოკუმენტებზე ჩვენ არანაირი ცდომა არ გვქონია, არაერთი მოთხოვნის დაყენების მიუხედავად, სასამართლოსთვის მიმართვის მიუხედავად, ჩვენ არ მოგვცეს ამ დოკუმენტებზე ცდომის შესაძლებლობა და დღემდე არ ვიცით რა სახის ინფორმაცია მიაწოდა სროლის განმახორციელებელმა სპეცრაზმელმა გამოძიებას. გარდა ამისა, ორწლიანი არაერთი შუამდგომლობის მიუხედავად, ბატონი მალხაზ მაჩალიკაშვილი ამ დრომდე არ არის ცნობილი დაზარალებულის უფლება მონაცვლად და საქმეზე რაიმე კონკრეტული სამართლებრივი შედეგი და შემაჯამებელი გადაწყვეტლობა რასაკვირველია აქამდე არ არის მიღებული. მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით აპრილის თვეში გავრცელა მთავარმა გენერალურმა პროკურატურამ განცხადება, რომ საქმეზე უახლოეს პერიოდში ორთვიანი ვადა დაასახელეს, მათ ორი თვის ვადაშიო დაიდებაო შემაჯამებელი გადაწყვეტლობა. მიუხედავად იმისა, რომ ორ თვეზე მეტი არის გასული, რამოდენიმე თვე არის, არანაირი გადაწყვეტლობა არ მიუღია პროკურატურას და როდესაც მიუმართეთ კიდევ დამატებით, რომ მათ შორის მათივე დათქმით, რომ ორთვიანი ვადაში უნდა მიღებულიყო შემაჯამებელი გადაწყვეტლობა, პასუხად კვლავ მივიღეთ, რომ საქმეზე ტარდება საგამოძიებო მოქმედებები. თუმცა საგამოძიებო მოქმედებები ამ ეტაპზე, ყველა საგამოძიებო მოქმედება, ყველა რელევანტური საგამოძიებო მოქმედება, რასაც შეეძლო რომ რაიმე სამართლებრივი შედეგი დაეყენებინა, უკვე ჩატარებული არის და მას როდესაც კიდევ პასუხობს პროკურატურა, რომ საქმეზე მიმდინარეობს საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებები, ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში ადგილი აქვს უბრალოდ გამოძიების გაჭიანურებას და გამოძიება არსებითად არაეფექტური არის. რა გაძლევთ ამის თქმის საშუალებას, რომ ყველა მოქმედება ამ ეტაპზე დასრულებულია? ანუ ინფორმაცია მიუხედავად იმისა რომ ჩვენ არ ბატონ ახას არ ქონდა დაზარალებული უფლება მონაცვლის სტატუსი, პროკურატურა საქმესთან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესისა და სათვისტომ საქმის სენსიტურობის გათვალისწინებით მაინც გაძლევდა საქმის მასალებზე ცდომის საშუალებას. ან ჩვენ ქონდა ცალკეულ მასალებზე, რასაკვირველია არა მთელ მასალებზე, მაგრამ ცალკეულ მასალებზე გვქონდა ცდომის და მათი გაცნობის შესაძლებლობა. ეს კეთილინების საფუძველზე ხდება. ხოლმე კეთილინების საფუძველზე.
ძველზე, თუმცა საქმის საიდუმლო ნაწილი, ეგრეთ წოდებული საიდუმლო ნაწილი, ასეც ეძახიან ხოლმე, აქ მოიაზრება დოკუმენტები, რომლებიც შესაძლოა სახელმწიფო საიდუმლოების შემცველი იყოს და მათზე ჩვენ არანაირი ცნობა არ ქონია, მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ დავაყენეთ და ახალ ადამიანს ფოთ ევროპულმა სასამართლომაც მიუთითა ამაზე და მოითხოვა ამ დოკუმენტების წარდგენა. თუმცა იმ მასალების საფუძველზე, რის გაცნობის შესაძლებლობაც ჩვენ გვქონდა, და მათ შორის ასევე ჩვენი შუამდგომლობების საფუძველზე ჩატარებული სხვადასხვა საგამოძიებო მოქმედებებიდან და მათი სამართლებრივი შედეგიდან გამომდინარე, ამ ეტაპზე უკვე აღარ არის საჭირო რაიმე სხვა დამატებითი საგამოძიებო მოქმედების ჩატარება, სრულად არის შესაძლებელი საქმეზე კონკრეტული სამართლებრივი შედეგი დადგეს და კონკრეტული პირების სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა განისაზღვროს. გამოტონო თამარ, მინდა კითხოთ, რაღაცნაირად სწრაფად მოხდა გადაწყვეტილების მიღება, ხო? ევროსასამართლოს მიერ თუ მე დამსჩა ასეთი შეთავაზება? კი, საკმაოდ სწრაფად მიიღო ეს გადაწყვეტილება. ანუ ალბათ ეს უკავშირდება ჩვენ თვითონაც დავაყენეთ ეს საკითხი, რომ საქმე არის საკმაოდ პრიორიტეტული, ეხება მძიმე დარღვევას და მნიშვნელოვანი მოხმების კონტექსტში არის დაყენებული განაცხადი და შესაბამისად სასამართლომ ალბათ გაითვალისწინა ეს საქმის პრიორიტეტულობა, მის სწრაფად განხილვის კუთხით. ხო, რაც არ არის, ასე არ ხდება ხოლმე. კი, შეიძლება დააყენოს თქვა ადვოკატმა, მაგრამ ხშირად საკმაოდ დიდ ხანს იწერება ეს პროცესი და ამ შემთხვევაში კარგია, რომ სასამართლომ სწრაფად მიიღო ეს გადაწყვეტილება. საინტერესო არის ჩემთვის თავად ის ფაქტი, რომ საქმე არამოწურულა, ასე ვთქვა, სვენელად და მეც ძილად ვიცით, რომ ყველა ინსტანცია უნდა ამოიწუროს რაღაც კონკრეტულ საქმეზე იმისთვის, რომ ეს ევროსასამართლოსთვის განხილვადი იყოს. რაღაც ცუდი გართულეთ თქვენ. რა ვითარება ახლა ჩვენ ცოტა სხვა სიტუაცია გვაქვს? როცა პროცესი აქ არ დასრულებულა, პროცესი არც დასრულებულა, ვინედან არც დასრულებულა გამოძება და საერთოდ სამართლებრივი შედეგი არ დამტკარა ამ საქმეზე. უბრალოდ იმ შემთხვევაში, როდესაც გამოძება არსებითად არაეფექტური არის და პროცესში ან ქვეყნში და საშუალებებით ხედავთ, რომ შეუძლებელია იმ საგამოძებო მოქმედებებით და იმ მიმდინარე გამოძების ფარგლებში რაიმე სამართლებრივი შედეგი დადგეს, იმდენად ფორმალური არის გამოძება, ასეთ შემთხვევაში ხდება ხოლმე ევროსასამართლოსთვის მიმართვა და ჩვენც ამ შემთხვევაში სწორედ ამ აქედან გამომდინარე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, ვინაიდან როგორც უკვე არერთხელ აღნიშნე, გამოძება არსებითად არაეფექტური არის და მიზანი ამ გამოძების რაიმე კონკრეტული სამართლებრივი შედეგის დაყენება ნამდვილად არ არის. რა ალბათ ეს კითხვაც იბადება ახლა, რა შეიძლება გააწყოს და გაარკვიოს ევროსასამართლომ იმ ვითარებაში, როცა ადგილზე ვერ გაგვირკვევია. ცოტა ისე გამომდის. თავად აი პარალელურ პროცესში ფორმალურად ხომ გამოძიება მიმდინარეობს და გრძელდება. აი ამის პარალელურად ეფექტი რა შეიძლება იყოს ევროსასამართლოსი და მისი როლი. კი ბატონო, ანუ ევროსასამართლო რა თქმა უნდა ხელმძღვანელობს იმ დოკუმენტებით, რასაც მხარეები წარმოადგენენ. ჩვენ სხვრივ ყველანაირ დასაბუთება წარვადგინეთ, რაც უკავშირდებოდა გამოძიების ხარვეზებს, სპეცოპერაციის ჩატარების მიმდინარეობას და ასე შემდეგ, ანუ თავისი არგუმენტირებით და დასაბუთებით, რატომ არის ეს, რატომ უნდა იქნეს ეს მიჩნეული კონვენციის შესაბამის მუხლების დარღვევად. ახლა უკვე მთავრობაზე იქნება ჯერ, რომ თავისი მოსაზრებები გაუზიაროს და ეს მასალები, რაც ჩვენც კი არ გვაქვს ცდომა, თუ რა თქმა უნდა წარმოადგინა მან ეს მასალები უკვე სტრასბურგის სასამართლოს ამის გამოკვლევის შესაძლებლობაც მიეცემა. და აქედან გამომდინარე, ანუ ეს რა თქმა უნდა სტრასბურგის სასამართლო არ არის საგამოძიებო ორგანო, ის უბრალოდ შეაჯერებს და შეაფასებს ყველა ამ დოკუმენტებს და თავისი პრაქტიკიდან გამომდინარე მიიღებს გადაწყვეტილებას, როგორც უკვე აღნიშნე, აქ სწორედ ეს მტკიცების ტვირთის საკითხი არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მთავრობას ეკისრება ის ტვირთი, რომ დაასაბუთოს, იყო თუ არა ამ ლეტალური ძალის გამოყენება გარდაუვალი აუცილებლობა, რაც ჩვენი აზრით მან ვერ მოახერხა და ანუ ამ კუთხით შეხედავს სტრასბურგის სასამართლოც და ასევე გამოძიების კუთხით ცხადია, რომ ჯერჯერობით არანაირი შედეგი არ ყოლია, დაზარალებულის ჩართულობა საქმეში არ არის უზრუნველყოფილი, წვდომა მასალებზე და ასე შემდეგ, და თვითონ კიდევ ბევრი ხარვეზი, რაც ინსტიტუციურ დამოუკიდებლობას უკავშირდება და ასე შემდეგ, ამ ყველაფერს ერთობლიობაში აფასებს სასამართლო და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას.
Ketit, kuen smenels vinc akhla chemogvertit getqvit chveni stumrebi dges arian adamens uplebebis stavlebis da monitoringis tsentris strategiuli samartal tsarmoebis juristi Tamar Samkharadze da sisxlis samartlis advokati Ketit Chutslashvili laparakopt Machalikashvilis sakmeze Temirlan Machalikashvilis sakmeze romelits evrosasamartlo miigo arsebitad gansakhilvelat im vitarebashi rotsa sagamodziebo protsesits ki araris formalurat dasrulebuli sakartvelo და ევროსასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო აღსანიშნავა და თქვა თვალშისაცემად მოკლევადაში და ახლა საუბრობთ იმაზე თუ რა შეიძლება იყოს ამის სამართლებრივი შედეგი რა პროცესი არის წინ და რა შეიძლება ამის სამართლებრივი შედეგი იყოს 2988 327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი 2988 327 მოიტანს თუ არა ევროსასამართლოში არსებითი განხილვის პროცესი მეტად გასაჯაროებას ამ საქმის ზოგიერთი დეტალის. განაცხადში მითითებული თითოეულ ან განაცხადი და შემდეგ მას სტანდარტული დოკუმენტები იქნება საჯარო, აიტვირთება ევროსასამართლოს ვებგვერდზე და შესაბამისად ექნება საზოგადოებას ცდომა ამ დოკუმენტებზე. რა თქმა უნდა არის თქვა კონკრეტული მასალების ან საიდუმლოების შესაძლებლობა იმ შემთხვევაში თუ ამ განაცხადებით მიმართავენ სასამართლოს და სასამართლო დასაბრუნებულად მიიჩნევს, თუმცა ძირთადად დოკუმენტები რაც განაცხადებს უკავშირდება იქნება საჯარო. და რასაკურველია ეს უფრო ფართო ცნობადობასაც მოუტანს საქმეს. და იმედია რომ მსჯელობის საგანიც გახდება მათ შორის სახელმწიფოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები და კონკრეტული მიდგომები და ალბათ ეს გარკვეულ ეფექტს მოახდენს მთელ საქმეზე. იმას იმ ვითარებას რაც დღემდე არის ის რომ როგორც თქვა, ხელისუფლებას რა ნაწილზე სურს საზოგადოების ყურადღების გამახვილება, ჩვენ ხომ ამის მოწმეები ვიყავით მთელი ამ ხნის განმავლობაში. ისეთ მასალებსაც კი რომელზეც მე ძალიან დაუფიქრდებოდი, ვიდრე გავასაჯაროებდი კონკრეტულ ეტაპზე ამა თუ იმ საქმის, ისეთი ტიპის მასალებიც იყო გასაჯაროებული, შესაბამისი როგორ თანხლებით ინტერპრეტაციის. და ნათელი იყო, რომ კი ხელისუფლება ითვალისწინებს მაღალ საზოგადოებრივ ინტერესს, მაგრამ ითვალისწინებს იმ კუთხით, რომ ცდილობდა რაღაცნაირი შთაბეჭდილება თუ რაღაც აღქმა შეექმნა და ჩამოეყალიბებინა საზოგადოების ამ საკითხზე. არ ვიცი ეს რამდენად გრძელდება. რამე ხომ არ გამომრჩა ბოლო ხანს. თვითონ საწყის ეტაპიდანვე დაიწყო პრინციპში სახელმწიფო უწყებებმა და არსებითად ეს უკავშირდება სახელმწიფო საფრთხოების სამსახურს, რომლის ძიების ქვეშაც იმყოფებოდა ძირითადი საქმე, გულისხმობ ტერორიზმის მხარდაჭერის საქმეს, რომელშიც თითქოს და თემირლან მაჩალიკაშვილიც იღებდა მონაწილეობას, თუმცა მიუხედავად ოჯახის არაერთი მიმართვისა და არაერთი მოთხოვნისა, რომ მათთვის მიეცათ შესაძლებლობა გასცნობოდნენ იმ სისხლის სამართლის საქმის მასალებს და იმ შემთხვევაში თუ ოჯახს გაუჩნდებოდა აღქმა, რომ მათი შვილი ნამდვილად იყო რაიმე ფორმით დაკავშირებული ამ საქმესთან, ისინი შეწყვეტდნენ ყოველგვარ ლაპარაკს. სახელმწიფო საფრთხოების სამსახურმა ეს არ გააკეთა და ოჯახის წევრებს არ მისცა შესაძლებლობა საქმეს გასცნობოდნენ. ამის ნაცვლად მათ აირჩიეს გზა, რომ შეცდომაში შეყვანის, საზოგადოებასთან შეცდომაში შეყვანის გზით, არასწორი ინტერპრეტირებით გავრცელებინათ ცალკეული ფაქტები ან ინფორმაცია საქმიდან, რომლის სამართლებრივი შეფასება და სხვა გარემოებებთან დაკავშირება ადვოკატებს არც და ოჯახსაც არც კი გვეძლეოდა, ვინაიდან ჩვენთვის უცნობი იყო ამ საქმის სხვა დეტალები. პერიოდულად მედია საშუალებებით ქვეყნდებოდა სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია, შემდგომ უკვე სუსის მაღალ ჩინოსნებმაც საჯაროდ დაიწყეს გარკვეულ საკითხებზე საუბარი, თუმცა ეს საკითხები აბსოლუტურად მათი მხრიდან იყო ინტერპრეტირებული და ამ საკითხებთან დაკავშირებით არსებობდა უამრავი სამართლებრივი შეკითხვა, დასაბუთებული სამართლებრივი კითხვა, რომელზეც რა თქმა უნდა პასუხი მათ არ ქონიათ და მხოლოდ მათი ინტერპრეტირებით შემოიფარგლებოდნენ. რაც შეეხება დღევანდელ ვითარებას, ის რომ თემრილან მაჩალიკაშვილის ოჯახზე ზეწოლა და მათი რაღაც მათი მხრიდან საზოგადოების მტრის შექმნა
რადგანაც გრძელდება და ცოტა ხნის წინ პრინციპში ვნახეთ კიდეც მორის მაჩალიკაშვილის დაკავების ამბავი, რომელიც მახლად მაჩალიკაშვილის ძმისშვილი არის და ეს დაკავება იმდენ აბსურდული არის და იმდენ დაუსაბუთებელი არის, რომ ცალსახად უკავშირდება ბატონ მალხაზის ბრძოლას და მასზე გავლენის მოხდენის შესაძლებლობას. მორის მაჩალიკაშვილის საქმეზე მე მინდა მეტი ვილაპარაკოთ. Ამ დღესვე ამ გადაცემაში რადგან რა თქმა უნდა ნაწილია ამ ამბის მიუხედავად იმისა რომ სხვა პროცესების და ამბის ნაწილიც არის მორის მაჩალიკაშვილი გულისხმობ სხვა დანარჩენ ადამიანებს რომლებიც დააკავეს 20-21 ივნისის მოვლენების გამო და რომლებსაც მძიმე მუხლებით ედებათ ბრალი კიდევ სხვა ამოცანა არის სხვა ამოცანა იმის დამტკიცება რაც გამოაცხადა ხელისუფლებამ მალევე ამ მოვლენებიდან რომ ეს შეჭრის და ასე ვთქვათ სახელმწიფო სადავების ხელში ჩაგდების მცდელობა იყო და ასე შემდეგ ამიტომ ხო ეს საკმაოდ რთული პროცესია თუმცა სწორედ კონკრეტულად მორის მაჩალიკაშვილის გზით უკავშირდება მალხაზ მაჩალიკაშვილს და მის ოჯახს რადგან ეს ადამიანი მუდმივად გვერდზე ედგა თავის ბიძას მთელი ამ პროტესტის განმავლობაში. მე ისე ვცდილობ რაღაცნაირად მესმის ძნელი ასე წინასწარ ყველა დეტალის წარმოდგენა, მაგრამ ის რასაც მაგალითად დღეს ხელისუფლება აცხადებს სახელმწიფო საიდუმლოს შემცვლად ის ნაწილი. ის ნაწილიც შეიძლება გახდეს საჯარო ევროსასამართლოს ფორმატში უკვე. აქ უკვე როგორც თქვი, ის მექანიზმი იქნება სავარაუდოდ გამოყენებული, ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო დააყენებს ამ საკითხს, რომ არ იქნას გასაჯაროებული და ან მხარე წყვეტს. არა, მხარე ვერ გადაწყვეტს, ან მხარე შეუძლია დააყენოს საკითხი და შემდეგ სასამართლო გადაწყვეტს. დასაბუთებულად მიიჩნევს სასამართლო მხოლოდ მხოლოდ მაგ შემთხვევაში არ გასაჯაროს, თუმცა თუ დაუსაბუთებელი იქნება ეს მოთხოვნა, ცხადია გასაჯაროს. ანუ ალბათობა არის. კი, შესაძლებობა სამართლებრივად არსებობს, რომ ჩვენს მიერაც შეიძლება რომ დაყენებული იქნას თალკეო დოკუმენტებზე საკითხი, რომ ამის გასაჯაროება არ არის მიზანშეწონილი და სასამართლო ამას შეაფასებს რამდენად საფუძვლიანია ეს მოთხოვნა. ანუ ეს მექანიზმი არსებობს და ნუ შესაბამისად. ხო, თეორიული ალბათობა რომ რაღაც ნაწილი ამისი საზოგადოებისთვის გახდეს ცნობილი. რამდენად მალე შეიძლება ეს მოხდეს პროცედურულად როგორ არის? რამდენი ვადა აქვს? ახლა სახელმწიფოს რომ ეს დოკუმენტები წარადგინოს. პირველ რიგში ახლა მხარებს მიცემული აქვთ 12 კვირიანი ვადა 20 დეკემბრის ჩათვლით, რომ მეგობრული შეთანხმების თუ არსებობს, რა თქმა უნდა, მზადყოფნა მხარეთა მხრიდან შედგეს. და ამის შემდეგ ისევ 12 კვირიანი ვადა განესაზღვრება სახელმწიფოს, რომ წარმოადგინოს მოსაზრებები და შესაბამის დოკუმენტები უკვე. ანუ ეს დაყოფილი არის არასადაო და სადაო ეტაპებად. პირველი არასადაო ეტაპი, როცა მხარეებს ეცნობათ მორიგების შესაძლებლობა და შემდეგ გადავა ამ სადაო ეტაპზე, სადაც სახელმწიფო წარმოადგენს თავის მოსაზრებებს და მასალებს. თითქმის ნახევარი წელი. კი, სამთვიანი და სამთვიანი ვადა არის და ის სრულად იქნება გამოყენებული. მე მაინტერესებს რა არის ამ პროცესის მიმართ მესმის მერჩევნია პირადად მეკითხა ბატონი მალხაზისთვის, მაგრამ რა არის მისი რა იყო მისი ემოცია და რა არის მისი მოლოდინი? ბუნებრივია რომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს, რომ ევროსასამართლომ ძალიან მალე ფაქტობრივად რამდენიმე თვეშიაც შეთი არის ხოლმე ძალიან მალე დაიწყო ამ საქმის განხილვა კომუნიკაცია მთავრობასთან და ყველა ის კითხვა რაც ჰქონდა გამდენი ხნის განმავლობაში და გამოძების ფარგლებში მუდმივად ვაყენებდით ევროსასამართლომ მოსთხოვა სახელმწიფოს ამ კითხვებზე პასუხის გაცემა და შესაბამისი დოკუმენტების წარდგენა. ბუნებრივია ბატონ მალხაზისთვის ევროსასამართლოში საქმის განხილვა არის ის შესაძლებლობა, რაც მას შესაძლებლობას მისცემს, რომ მისი შვილის სიცოცხლის ხელყოფის საქმეზე, ძალიან მძიმე საქმეზე რაღაცა კონკრეტულ სამართლებრივ შედეგს მიაღწიოს და ეს ბრძოლა, რომელიც ამდენი ხანია გრძელდება, მისი ეს ბრძოლა რაღაც ლოგიკური შედეგით დასრულდეს. მისთვის ცხადია ფაქტობრივად ამოწურული არის ქვეყანაში
როგორც თვითონ იძახის ხოლმე სამართლის პოვნის რაიმე შესაძლებლობა აქ აღარ არსებობს. ამდენად ევროსასამართლოს ეს გადაწყვეტილება მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. Romana gza ევროსასამართლოსკენ არის თუ არა იქნებოდა თუ არა ეს საქმე ერთ-ერთი კანდიდატი იმისა, რასაც ქვია თაროზე შემოდებული საქმეები. შესაძლებელი იყო ეს სამართლოში ხედავთ უკვე ამის ნიშნებსაც იმ პირობებში, როდესაც საქმეზე ყველა საგამოძიება მოქმედება ჩატარებულია, ყველა რელევანტური საგამოძიება მოქმედება ჩატარებულია, საპროცესო მოქმედებებში გულისხმობა ექსპერტიზის დასკვნები, ეცით რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ექსპერტიზა, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ხანი გააჭიანურეს რაღაც ეტაპზე, მაინც დამთავრდა და ამ ექსპერტიზის შედეგით დადგინდა, რომ თემილა მაჩალიკაშვილი გასროლის მომენტში მწოლიარე მდგომარეობაში იმყოფებოდა და მისი მხრიდან წინააღმდეგობის გაწევის რაიმე შესაძლებლობაზე საუბარი ცოტა აბსურდული არის. მიუხედავად და ამ ყველა შედეგისა საქმეზე ამ დრომდე არავინ არ იღებს სამართლებრივ გადაწყვეტილებას და პროკურატურა ფაქტობრივად ვერ ახერხებს რომ რაღაცა კონკრეტული შემაჯამებელი გადაწყვეტილება მიიღოს. ანუ გადაწყვიტოს იწყებს კონკრეტული პირის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნას თუ უბრალოდ უარსამბობს ამ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყებაზე. ბუნებრივია თუ ამდენი ხნის განმავლობაში როდესაც ამ შედეგამდე ვერ მივედით, ცხადია შემდგომშიც მოლოდინი რომ რაიმე სამართლებრივი შედეგი შეიძლება პროკურატურის პირობებში იქნას მიღებული. ასეთი სპეცოპერაციების დროს ზოგადად მე არ ვიცი როგორი იყო ეს. სპეცოპერაციების დროს შეცდომები ხდება ყველგან და თქვენი მე არ მინდა ხო იურისტი ბრძანდებით და შთაბეჭდილებებით ილაპარაკოთ, მაგრამ მაინც მაინტერესებს როგორ ფიქრობთ, ეს საკითხი ეხება უფრო მეტს ვიდრე ერთი სპეცრაზმელის შეცდომა, ანუ მის ნაჩქარევ რეაგირებას თუ რაღაცაა ასეც, როგორი შთაბეჭდილებაც გვექმნება იმ ინფორმაციით, რაც გვაქვს და ექსპერტიზა ახსენეთ თქვენ, რომ ის თითქოს ინფორმაცია არის ოფიციალური, რომ ხელყუმბარის გახსნას აპირებდა სინამდვილეში ეს. აი ამ ყველაფრის ფონზე კითხვა ჩნდება, რომ მეტს გაცილებით მეტს ეხება ვიდრე ერთი სპეცრაზმელი შეცდომა, თუ ესეც არ უნდა სახელმწიფომ დაუშვას, რომ სპეცრაზმელს შეეშალა. აქ რამდენიმე სამართლებრივი დეტალია მნიშვნელოვანი. პირველ რიგში უნდა აღნიშნოს, რომ ჩვენ როდესაც ქვეყნის შიგნით ვითხოვდით არამხოლოდ სროლის განმახორციელებელი სპეცრაზმელი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის განსაზღვრას და ამ კუთხით ძიების წარმართვას, არამედ თვითონ სპეცოპერაციის დაგეგმის და რისკების მინიმალიზების საკითხის შეფასებას და იმ პირების პასუხისმგებლობის განსაზღვრას, ვინც უშუალოდ იყო პასუხისმგებელი სპეცოპერაციის ჩატარებაზე. იმდენად, რამდენად სპეცოპერაციის ჩატარებას აქვს თავისი სამართლებრივი საშუალებები, ყველა რისკი უნდა იქნეს სათანადოდ გაზომილი და როდესაც არ არსებობს სპეცოპერაციის და ძალის გამოყენების აუცილებლობა, ცებობა ამ ფორმით არ უნდა განხორციელდეს პირის დაკავება, ხო? თვითონ საქმეში არის სამართლებრივი დარღვევა, როგორც პროკურატურაში საქმის მასალებში გავეცანი, თემილა მაჩალიკაშვილის მიმართ დაკავებისა და სახლის და პირადი ჩხრეკის განჩინება იყო სასამართლოს მიერ გაცემული, შესაბამისად არ არსებობდა გადაუდებელი აუცილებლობა სპეცოპერაცია ჩატარდა განჩინების გაცემიდან 2 დღის შემდგომ, როდესაც ჩვეულებრივად შეეძლოთ ქუჩაში დღისით შეეჩერებინათ ან სახლში მისულიყვნენ და დაეკავებინათ ეს ადამიანები. და თვითონ ის რომ ღამით ჩაატარეს სპეცოპერაცია, ეს უკვე არის სამართლის ნორმები დარღვევა, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის მოთხოვნების დარღვევა და როდესაც ამ ფორმას ირჩევს სახელმწიფო, ბუნებრივია აქ რაღაც მესიჯებს უშვებს, ხო, იმ კონკრეტული თემის მიმართ, სადაც ეს განხორციელდა და ვიცით რომ პანგისი არის ხშირადის რეგიონი, სადაც ხელისუფლება და რა აქვს მნიშვნელობა, რომელი ხელისუფლება ექნება, ეს ყოველთვის ცდილობს თავისი ძალის დემონსტრირებას. რა შეეხება ამ შემთხვევაში მხოლოდ სპეცრაზმელის შემთხვევას, ბუნებრივია რომ სახელმწიფოს არ სურს რაღაცა კონკრეტული შეცდომა აღიაროს ის რომ თქვა სპეცოპერაცია არ დაიგეგმა სათანადოდ, არ იყო რისკები გათვალისწინებული, ვერ შეფასდა ყველა ის მოცემულობა რაც ამ საქმეში არსებობდა და ხელისუფლება მხოლოდ იმიტომ რომ მიზანმიმართულად დემონსტრაციული აქტი განეხორციელებინა პანკიში, მხოლოდ ამიტომ აირჩია სპეცოპერაციის ჩატარების გზა, თორემ არსებობდა სხვა სამართლებრივი საშუალებებით, რომლითაც შეეძლოთ უბრალოდ დაეკავებინათ ეს ადამიანები.
მადლობა იმისთვის რომ ბრძანეთ რომ ამ საქმეს რასაკვირველია აქვს სამართლებრივზე მეტი ასპექტი და ეს ყველაფერი არის გათვალისწინებული არის გასათვალისწინებელი და სცილდება თემირლან მაჩარიკაშვილის როგორ უნდა დავარქვა ლიკვიდაციის მცდელობის დაჭრის თუ რასაკვირველია ჩვენ სიცოცხლის მოსპობას და სიცოცხლის ხელყოფას უწოდებთ ხოლმე სამართლებრივ კი ბატონო და მნიშვნელოვანია ამდენადაც ერთი მნიშვნელოვანია თავად ოჯახისთვის და მისი ოჯახის წევრებისთვის არა მხოლოდ მამას ვახსენებთ რადგან ის ჩანს უფრო საზოგადოების ასპარეზზე მაგრამ მისი ოჯახის ყველა წევრისთვის მნიშვნელოვანია რომ ამ საკითხზე დადგინდეს სიმართლე და უფრო მნიშვნელოვანიც კიდევ არანაკლებ რომ ეს გაიგოს საზოგადოება რადგან ჩვენ ვიცით მას შემდეგ რაც მაჩალიკაშვილების ოჯახს აღარ ყავს თემირლანი ფიზიკურად აღარ ყავს ის მათთვის მნიშვნელოვანია დაიცვან მისი ღირსება და შესაბამისად ოჯახის ღირსებაც და ეს ბატონ მალხას არაერთხელ უთქვამს. აჰა. დიახ. დავამატებ. უდანში ანუ ვისაუბრეთ სახელმწიფო საფრთხოების სამსახურის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე, გავრცელებულ კადრებზე და ასე შემდეგ, რაც დისკრედიტაციას ახდენ და ასე ვთქვათ თემილანის და მისი ოჯახის. შესაბამისად ამ კუთხით უდანაშაულობის პრეზუმციის საკითხი და მაჩალიკაშვილების ოჯახის ღირსების დაცვა არის ძალიან დიდი მნიშვნელობის და დავაც ამ კუთხითაც მიმდინარეობს ეროვნულ დონეზე და გვინდა რომ სტრასბურგის სასამართლოში ასევე ამ საკითხის ეს საკითხიც დავაყენოთ იმას შემდეგ რაც უკვე ეროვნულ დონეზე ამოიწურება დავის რესურსი. ეს იქნება ცალკე ამბავი, ასე ვთქვათ. ეს შესაძლოა ეს უკვე გაერთიანდეს ერთ საქმე, თუ ჯერ კიდევ მიმდინარე იქნება ეს ნაწილი, რაც უკვე განხილვაში არის და შემდეგ წამოეწევა ეს უდანაშაულობის პრეზუმციის საკითხი, შეიძლება ერთ საქმეთ გაერთიანდეს, ან შეიძლება ცალცაკე იყოს განხილული არსებით მნიშვნელობა ამას არ აქვს, რა თქმა უნდა, ერთ კონტექსტში არის ყველაფერი განსახილველი და სასამართლო ამას გაითვალისწინებს. თემილის ოჯახს არამხოლოდ ბატონ მალხას არამედ ქალბატონ მედიკოს ნატას თემილის დას და ბებიას არერთხელ უთქვამთ რომ მათთვის გარდა თემილის გარდაცვალებისა და სიცოცხლის ხელყოფისა რომელიც რა თქმა უნდა საერთოდ უმძიმესი ამბავი არის ამაზე კიდევ რომ ძიმე არის ის რასაც სახელმწიფო საფრთხების სამსახური თემილის შესახებ აუცილებს ხო მას ტერორიზმისთან ტერორიზმის მხარდამჭერ რად მოიხსენიებს და რაღაცა ფორმით ცდილობს რომ დაუკავშიროს თემილანის სახელი და ზოგადად მაჩალიკაშვილების ოჯახის სახელი ამ უმძიმეს დანაშაულს. ამიტომ ეს ამბავი კიდევ უფრო მძიმე გადასატანი არის თემილანის სიკვდილთან ერთად. ამიტომ ოჯახისთვის ის ფაქტი რომ ხელისუფლებამ აღიაროს რომ თემილანის ნაწილში თემილანის ტერორისტთან კავშირში და ამადასტურებელი მტკიცებულებები ხელისუფლებას არ გააჩნდა და საქმეზე ზოგადად რაღაცა სახის სამართლებრივი ნიუანსები არ არსებობს, ბუნებრივია ეს ოჯახისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და როგორც დაკომ აღნიშნა ის რომ სახელმწიფო საფრთხოების სამსახურმა მოიხსენია პირველივე დღეებში თემილან მაჩალიკაშვილი ტერორისტთან დაკავშირებულ პირად და ფაქტობრივად მიუთითა მტკიცებით ფორმაში უთითებდა რომ თემილანმა განახორციელა რაღაც დანაშაულებრივი ქმედება იმ პირობებში, როდესაც სამართლებრივად ბრალიც კი არ ჰქონდა წარდგენილი და დაკავებულიც კი არ იყო, როგორც თვითონ განმარტავდნენ, ცხადია დაარღვია ძალიან მნიშვნელოვანი სამართლებრივი პრინციპი და ამის შემდგომ ფაქტობრივად დაიწყო კასკადი აი ამ დისკრედიტაციის, რაც დღემდე გრძელდება და რაღაც რამდენიმე თვის წინ მოვისმინეთ, როგორც მახსოვს, რამდენიმე თვის წინ არა, დაახლოებით ერთი. ფრისტინ მოვისმინეთ პრინციპში ვახტანგ გომელაურის ეს გამოსვლა სადაც მან რაღაც თითქოს ტოლობის ნიშანი დასვა თემილანსა და ტერორიზმში ბრალდებულ პირებს შორის ხო რაც არის ბუნებრივია ძალიან სამწუხარო
ვიდრე მორის მაჩალიკაშვილის საქმეზე გადავიდოდი, თავად მალხაზ მაჩალიკაშვილის წინააღმდეგ მიმდინარე საქმის ამბავი რომ გითხრათ. დიახ, ამ ეტაპზე როგორც იცით, გამოძება ჩანაწერები რო გავცელდა. დიახ, გამოძება გრძელდება ამ საქმეში. თავდაპირველად ეს გამოძება დაწყებული იქნა, აი ეს როდესაც აქციები დაიწყო 2018 წლის მაისის თვეში და ემოციურ ფონზე პალდო მალხაზმა გააკეთა რაღაც განცხადება, რაც საერთოდ სამართლებრივად არ არის რელევანტური. გამოძება მაშინ იქნა დაწყებული და ამის შემდგომ როგორც ჩანს ჩაატარეს ფარული საგამოძიებო მოქმედებები და მეორე უკვე რაღაც ტიპის ინფორმაციები გავრცელეს. ამ ეტაპზე საქმეზე რაიმე არსებითი პასუხი ან რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილება სამართლებრივი ჩვენთვის უცნობია. ზაფხულის განმავლობაში რამდენიმე ჯერ ვიყავით სახელმწიფო საფრთხების სამსახურში დაკითხვაზე, ვიმყოფებოდით, ბატონი მალხაზიც დაკითხეს, დაკითხული იქნა ასევე მორის მაჩალიკაშვილი, ბატონი მალხაზის ძმისშვილი და ჯერჯერობით რაიმე კონკრეტული გადაწყვეტილება ან რაიმე მოქმედება სახელმწიფო საფრთხების სამსახურის და პროკურატურის მხრიდან ჩვენ არ გვიღია. Da მივადექით ასე ვთქვათ 2021 ივნისის ამბებს და შემდგომ ამბებს, რომელიც დღემდე გრძელდება. ბევრჯერ ვილაპარაკეთ ამაზე სხვადასხვა კუთხით. აქვე რაც შეეხება თემილან მაჩალიკაშვილის საქმეს. ვთქვი რომ არის ოჯახის მნიშვნელოვანი რაც ცხადია სავსებით. Და მაგრამ ასევე თანაბრად მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის. აღვიქვამთ ჩვენ ამას თუ ვერა. მნიშვნელოვანია სიმართლის ცოდნა, რომელიც შეიძლება რაღაცა მოლოდინის მიღმა იყოს, ეს არავინ იცის, მაგრამ სიმართლის ცოდნა არის მნიშვნელოვანი და ის რომ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი უნდა იყოს, თავის ინტერესად უნდა თვლიდეს იმას, რომ სახელმწიფო სამართლებრივად და სამართლიანად ადამიანის უფლებების დაცვის პრიორიტეტულობით უძგებოდეს მოქალაქეებს. Da არის სხვა გვარად. Და ბევრ რამეზე ვილაპარაკეთ დღეს. Რაც შეეხება მორის მაჩალიკაშვილის საქმეს, რომელიც რიგ სხვა პირთან ერთად არის დაკავებული და ბრალად ედება ძიმე და ძიმე, ხო არ ვიცი როგორ კატეგორიის ესეა, ხო? Тех, ხო, მორის მაჩალიკაშვილის შემთხვევა არის, აი ხა თქვენ რაც ვწანით, რომ სახელმწიფოსთვის და საზოგადოებისთვის პრიორიტეტული უნდა იქნეს ის, რომ კონკრეტულ ადამიანს მიუდგეს ადამიანის უფლებათა პერსპექტივით და მაქსიმალურად დაიცვას მისი უფლებები, ხო? კლასიკური მაგალითი არის იმის, როგორ შეიძლება რაღაც კონკრეტული ინტერესების გამო პირის მიმართ განხორციელდეს მთელი რიგი სამართლებრივი მექანიზმები, ამუშავდეს და ამ სამართლებრივ მექანიზმებს რაიმე მნიშვნელოვანი სამართლებრივი დასაბუთება არ გააჩნდეს. მორის მაჩალიკაშვილის შემთხვევაში მას ბრალი წაუყენეს სისხლის სამართლის კოდექსის 225 მუხლის მუხლით გათვალისწინებული ქმედების ჩადენის გამო, რაც გულისხმობს ორგანიზებულ ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას. თუმცა პროკურატურას ჩვენთვის არ წარმოუდგენია იმ ხარისხის მტკიცებულებები, რომელიც შექმნა საფუძველს, რომ ნორის მაჩალიკაშვილმა ნამდვილად განახორციელა ამ მუხლით გათვალისწინებული ქმედება. ეს მუხლი არის სამართლებრივად ესეთი შესაძლებელი, აქ მნიშვნელოვანი არის, რომ არსებობდეს რაღაც ორგანიზებული ჯგუფი, პირის ქმედება იყოს ამ ორგანიზებული ჯგუფის რაღაც ქმედებების განხორციელებისკენ მიმართული, აქტიურ ქმედებებს უნდა ახორციელებდეს, მისი განზრახვა სურვილი უნდა ჩანდეს ამ მოქმედებით, რომ ნამდვილად თავს მიაკუთვნებს ამ ჯგუფს და ნამდვილად სურს, რომ მისი რაღაც კონკრეტული ქმედა აქტიური ქმედებებით მიიღოს რაღაც კონკრეტული ის სამართლებრივი შედეგი, რის მიღებასაც შესაძლოა ჯგუფს სურდეს. მორის მაჩალიკაშვილის შემთხვევაში, როგორც ვიცი, თავდაპირველად არც გავრცელა შინაგან საქმეთა რომ კადრები მისი მხრიდან რაიმე მოქმედების განხორციელების მიუხედავად იმისა, რომ საქმეზე დაკავებული ყველა პირის კადრი გავრცელდა და მოგვიანებით მედია საშუალებებით იქნა გავრცელებული ეს ვიდეო ჩანაწერი, ეს არის ერთ-ერთი მტკიცებულება, როგორც თვითონ პროკურატურა აღნიშნავს და ამ ვიდეო ჩანაწერში ჩვენ კარგად ხედავთ, რომ მორის მაჩალიკაშვილი მხოლოდ ცდილობს ბიძამისი მოვარიდოს, ვთქვათ, რაღაც საფრთხის შემცველ ადგილს და გადაიყვანოს მისთვის უსაფრთხო ადგილს. აი ამ ჩანაწერის მიხედვით ის რაიმე აქტივობას, რომ იყოს რაღაცა კონკრეტული ჯგუფის წევრი,
აქტიური მოქმედებები განახორციელოს და რაღაც როგორც აღნიშნავენ შეიჭრას პარლამენტში არამე მსგავსი ნამდვილად არ ფიქსირდება და პრინციპში საქმეში არც არის სხვა მტკიცებულება მიუხედავად იმისა რომ პროკურატურა აპელირებს რომ თითქოს საქმეში არის უამრავი ჩვენება უამრავი მოწმის ჩვენება ეს მოწმები არიან პოლიციის თანამშრომლები და არც ერთი მათგანის ჩვენება არ შეიცავს მორის მაჩალიკაშვილზე რაიმე ინფორმაციას მითუმეტეს იმ ინფორმაციას რომ რაიმე დანაშაულებრივი ქმედება განახორციელა არც კი ახსენებენ მორის მაჩალიკაშვილის სახელს კარგი თუ ასეთ ვითარებაში ანუ რა ჩვენ როგორ არის იცით 20-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით დაკავებულ პირებზე ზოგიერთ ცალკეულზე თქვათ მოვუთხრობთ მსმენელებს ასევე პროცესებზე სასამართლო სხდომებზე რომლებზეც ჯგუფურად არიან გამოყვანილი ჯგუფებად ასე ვთქვათ ეს ბრალდებულები და აი კიდევ ერთი ეს ნიშანდობლივი ისტორია რომელიც მორის მაჩალიკაშვილს შეეხება მასაც გულაპარაკია მაგრამ აი ამ ეტაპზე ანუ ერთადერთი ის რაც ჩვენს ვიხილეთ ის ვიდეო ჩანაწერი ჩვენს გულისხმობს საზოგადოებას საჯაროდ იყო ესეც გამოტანილი კვლავ და კვლავ საზოგადოებრივი აზრის გარკვეული აზრის შესაქმნელად თუმცა როცა ამ ვიდეოებს უყურებ ვფიქრობ ასეთ ბრბოში ბრბოს გულისხმობ უკვე ემოციური ხალხის massa როცა არის მე არ ვიცი როგორ მოვიქცეოდი და რას გავაკეთებდი ამ ვითარებაში სხვა საკითხია ვიღაცამ შეიძლება თქვას თვითონვე პასუხობ 298-327 თუ კი რამის თქმა გსურთ შეგიძლია დარეკოთ 298-327 კაცმა არის ის როგორ მოვიქცეოდი შეიძლება ბევრად უარესად და რაღაცა თავდაცვის თუ ემოციის გამოხატვის თუ ყველაფრისთვის ვიდრე ის პირები ვისაც ამ ჩანაწერებს აჩვენებენ იმ ვითარებაში განსაკუთრებით როცა უკვე დაიწყო აქციის დაშორებაც დაიწყო და ფაქტობრივად ძალა დაიწყო ეს დამიზნებით სროლა რაცაც პირდაპირ ეთერში უყურებდა ბევრი ამიტომ ხო ეს რამდენად არის მტკიცებულება ეს ყველამ თავისთვის განსაჯა შეიძლება ვინმე მსგავს იქ რა უნდა და ადამიანს თუ მორის მაჩალიკაშვილის შემთხვევაში მგონია რომ კითხვა არ უნდა დაისვას იმიტომ რომ ფაქტობრივად ერთ წელიწადზე მეტი არის მორისი ბიძამისთან ერთად დგას რუსთაველზე და ეს თავისი სურვილით არ დგას დგას იმიტომ რომ მისი ბიძაშვილის მისი ოჯახის წევრის მკვლელობის ასისტოცხის ხელყოფის საქმეზე ამ დრომდე ვერ მიაღწია ოჯახმა რაიმე სამართლებრივი შედეგი ფაქტობრივად ამ დრომდე არ არის შესაძლებელი და სახელმწიფო უწყებს არ ყოფნით ძალა იმისთვის რომ მიიღონ რაღაც კონკრეტული სამართლებრივი გადაწყვეტილება ამ საქმეზე და აღიარონ ეს როგორ არის ეს მსმენელი ძგოლოდება ბოდიში მოусმინოთ და შემდეგ დაგიბრუნდებით დილამშვიდობის ეთერში ხარ გისმენთ არის მის ჩვენი ხო მსმენელს ლაპარაკობს რადიო თავისუფლება და ვაგრძელებ გადაცემას. მე მინდა კითხოთ თუ რა შეიძლება იყოს გაგრძელება არამხოლოდ მორის მაჩალიკაშვილის, არამედ საერთოდ როგორ წარმოგიდგენიათ, ინდივიდუალურად უნდა მოხდეს ამ პირების უფლებების დაცვა, თუ კი საჭირო გახდა ქვეყნის მიღმაც, თუ მსგავსი რახან არის, ან შეიძლება იყოს მსგავსი დიდწილად ჯგუფურად შეიძლება ჩვენ ამ შემთხვევაში მხოლოდ მორისის საქმეს ვაწარმოებთ ამ 21 ივნისის დაკავებულ პირებთან დაკავშირებით თვითონ მორისის საქმე განიხილება სამ სხვა ბრალდებულთან ერთად თუმცა ამ სხვა ბრალდებულს ერთმანეთთან რაიმე სახის შემხებლობა არ ქონდა და მათ რაღაც ერთი და იგივე ეპიზოდის განხორციელებას არც კი ედავება პროკურატურა ეხა უკვე 8 ოქტომბრიდან იწყება საქმის არსებითი განხილვა წინა სასამართლოს ხდომა იყო და სამწუხაროდ წინა სასამართლოს დომაზეც გამოჩნდა დამოკიდებულება და რაც უთანასწორო დამოკიდებულება მორის მაჩალიკაშვილის მიმართ და ეხლა უკვე არსებით განხილვას ვიწყებთ და რასაკურველია ქვეყნის გარეთაც ან გულისხმობ ადამიანს უფრო და ევროპულ სასამართლოს იქაც ბუნებრივია რომ მის შესაძლებლობაც არსებობს და მსმენელი ყავს ღაზებს სტი კიდევ ერთხელ დილამშვიდობის დილამშვიდობა. გამარჯობა. გამარჯობა გესმის ბძანეთ. მიესალმებით თქვენს სტუმრებს და მე ესეთი კითხვა მაქვს. ის რაც ეხება 2021 ივნისის ამბებს, მაინტერესებს. საერთაშორისო დონის სამართლიდან სამართლის შეფასების სტანდარტებიდან გამომდინარე, მართლა ეცვლება ეს სახელმწიფო გადატრიალება? როცა ჩვენ კარგად ნახეთ გუშინ რომ თურმე
კანკების დახოხვა შეიძლება იყოს რაღაც იმის სიმპტომი სახელმწიფო ხელისუფლების ადმი დაუმორჩილებასთან დაკავშირებით, რაც თვითონ ხელისუფლებამაც აღიარეს მაშინ მუხროვანის ამბებთან დაკავშირებით, მაგრამ ნახეთ ჩვენ რა მოხდა თურქეთში, რაც ნიშნავს სახელმწიფო გადატრიალება. Მაგრამ ამის ანალოგიური სიმპტომი რო არისო, ეხლა და ყველაფერი სპონტანურად იყო გაკეთებული და იმდენიც კი ვერ მოახერხეს, რომ 7 ნოემბერს, ვისაც 26 მაისს, ვისაც აღარ გახსოვთ, ხელისუფლება აფრთხილებდა ბურჯანაძეს, რომ 12 საათის შემდეგ თუ არ წახვალ, ჩვენ მივიღებთ ყველა ზომებს, რომ დავშალოთ მიტინგი, რომელიც შეიარაღებულიყო ხელკეტებით, ხო? ანალოგიური სიტუაციაც კი არ ყოფილა, ხელკეტებიც კი არავის არ აკონია. აი როგორ შეიძლება ახლა ჩვენ სახელმწიფოს გადატრიალების რაღაცა მოგონებითი ბოდვითი იდეოლოგიით ხელი მოსახლეობის ნაწილი მისცეთ პასუხისგებაში, რომლებსაც გაფრთხილების გარეშე დაუშინეს წვეები. პირველად დაიშალეს რა გაზი და ყველა დაიშალა და მერე მობრუნდნენ რაღაც პროტესტის ნიშნით, უკვე დავინახეთ როგორ დაუშინეს წვეები რა. აი როგორ თუ ეს სახელმწიფო გადატრიალებათ არ იწლება, კიდაც პარლამენტში შესვლა, ხო? რათაც ვისინი ვერ მოახერხებდნენ. გმადლობთ. ისი პროვოციდება ხელისუფლება მისცა დაუშინა წვეები პირველ რიგში ქალები, ხო? ქალები გამოყოფილდეს. აი თუ არ ემთხვევა ეს სახელმწიფო გადატრიალებას, როგორ შეიძლება ეს ხალხი იყოს პაციფისტებაში მისი არ მაინტერესებს ჩვენ რუსული სტანდარტებით ჯითა მოსახლეობას პუტინის სტანდარტებით, თურქული სტანდარტებით, რაღაც ირანული სტანდარტებით, თუ ევროპული და ნატოს ქვეყნების სტანდარტებით უნდა შეაფასოთ მოვლენ. არ უსწენი. გმადლობთ. დიდი მადლობა. 2988-327 ია ტელეფონის ნომერი, თუ კი მოასწრებთ, კიდევ რამდენიმე წუთი დაგვრჩა. დასრულებამდე საუბრის გისმენთ. ხო, ანუ საერთაშორისო სტანდარტებზე იყო საუბარი. ის 2021 ივნისის მოვლენები EMC-ში შეაფასა ერთ-ერთ ანგარიშში. ანუ რა საკურველია იქ ზოგადად შეკრებისა და მანიფესტაციის დროს თუ არის საფრთხე რომ იგი გადაიზარდოს ძალადობაში, არსებობს სახელმწიფოს უფლებამოსილება რომ ეს ანუ ჯერ მშვიდობიანი ფორმით რასაკურველია და შემდეგ ამას ძალის გამოყენების შესაძლებლობაც აქვს, თუმცა ის დარღვევები რაც ამ პროცესში იქნა სახელმწიფოს მხრიდან რასაკურველია ეს გაფრთხილების ვალდებუნება. პირველ რიგში რა თქმა უნდა უნდა შეფასდეს რამდენად მართლა იყო ეს პარლამენტში შესული მცდელობა იმ მასშტაბის ძალადობა რომ მთლიანად მთელი აქციის დაშლა გამხდარიყო აუცნებელი, თუმცა ამ შემთხვევაშიც სახელმწიფოს ჰქონდა ვალდებუნება გარკვეული პროცედურების დაცვით განეხორციელებინა ამ აქციის დაშლა, რასაკურველია გაფრთხილება ძლევა უნდა მიეცა რომ მშვიდობიანად დაშლილიყო ეს აქცია და არ თავიდანვე დაეწყო ძალის გამოყენება და შემდეგ უკვე ამ ძალის გამოყენების ფორმები და პირობებიც არ იყო შესაბამისობაში საერთაშორისო არც ეროვნულ სტანდარტებთან, იმიტომ რომ გამომართლებელია ყოველგვარ გამართლებას ამოკლებული ის ფორმები რა ფორმითაც სახელმწიფო მას განახორციელა. ამაზე ხელისუფლება ხო, მოგცემთ გაგრძელების საშუალებას. ხელისუფლების პასუხი ვიცით და არ ღელავს ამ ნაწილზე, სრულიად თulis რომ გამართული, ასე ვთქვათ, პოზიცია აქვს. არ ვიცი ამას რა მოყვება, მიუხედავად იმისა რომ ამდენი კითხვა, კრიტიკა და ის არსებობს შეფასება საზოგადოების მხრიდან. გსურდათ დაასრულეთ ამ არბოტიში. ხო, დიახი. ხო, მე უბრალოდ იმის დამატება მინდა და რომ რა შეხება ამ პირების სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხს, რომ იმოხს რასაც რის ჩადენასაც ედავები ამ ბუნებრივ ამასაც ჭირდება კომპლექსური სამართლებრივი შეფასება, ხო? უნდა დადგინდეს, რომ ნამდვილად არსებობდა რაღაცა ორგანიზებული ჯგუფი და ეს კონკრეტული პირები ნამდვილად იყვნენ ამ ორგანიზებული ჯგუფის წევრები, ან რაღაც იმ მომენტში გაუშვათ მიკუთვნებლობა ამ ჯგუფთან და სურდათ რომ რაღაცა მათ მოქმედებებით წვლილი შეედანათ ასე ვთქვი ამ ჯგუფის მიზნებში, თუმცა ამ ეტაპზე რა მტკიცებულებებიც არის წარმოდგენილი სამწუხაროდ ეს მტკიცებულებები სამწუხაროდ რა ანუ გვიზამ პროპერა დასტურებს ალბათობა რომ ეს საქმე გასწდება საქართველოს, ხო? დილამშვიდობის გისმენთ. გამარჯობათ, გალბატონინო, მიესალმა. გამარჯობა, გისმენთ. მე უკვე მე მკითხვით ბრუნდებით. დიახ, ბძანეთ. ბძანეთ. მინა დავსვა ესეგივე კითხვა. ბძანეთ. ესე იგი, გაბრილოვი რო შევიდა პარლამენტში, ეგ ყველამ დავინახეთ, ნუ იქ აღშფოთება იყო, რაც იყო, ეს ყველაფერი რეაგირება მოხდა, ნუ ამის მიზეზით გასაგებია ყველაფერი. ესე იგი, აქცია ხალხის შეკრება იყო
საღამოს ეგეც მოხდა ისე რა ნელ-ნელა მოგროდა ხალხი ეგეც გასაგები ყველაფერი გასაგები მაგრამ მე მაინტერესებს აი ახლა გაზა კალბატონები არიან თქვენთან და დაშვან სადაც არის ეს საჭირო კითხვა დღის 2 საათი იყო დაახლოებით თამარ ბაღაშვილმა ოპერატორი მიიყვანა ავტობუსებიდან რომელიც იყო მთავრობის სახლის ეზოში წყვია წამალი შეტანილი იარაღი შეტანილი ყველა აღჭურვილობა ყველანაირი შეტანილი ეს რას ნიშნავს რატომ იყო დღის საათებში ვინ იცოდა რომ სამოს ხალხი შეეგებებოდა ხო არიცოდნენ არიცოდნენ რატომ შეიტანეს ამდენი იარაღი მთავრობის სახლში დღის საათებში აი მინდოდ მადლობა გავიგო მადლობა თქვენ მადლობა ხო მასშტაბზე შეიძლება არ ცოდნოდათ, მაგრამ პროტესტის შესახებ საპროტესტო აქციები როგორც მახსოვს დილიდანვე ეს მასშტაბი არ არის ხო, თუმცა სპონტანურად დაიგეგმა უკვე საღამო. და უკვე საღამოსთვის იყო დაგეგმილი. ეს მანიფესტაციის ჩატარების დროს ამ ხელისუფლებამ ყველა ის წესი და სამართლებრივი მოთხოვნა რაც ახლავს შეკრება მანიფესტაციების ჩატარებას უნდა დაიცვას და როდესაც საუბრობდა იმსის შეფასებაზე როდესაც საუბრობდით იქ ცალსახად საუბრობთ ყველა იმ სტანდარტზე რაც რისი გათვალისწინებს ვალდებულებას გააჩნდა ხელისუფლებას თუმცა სამცხოვრად არ გაითვალისწინა მათ შორის გამოყენებული ძალის პროპორციულობა კონკრეტული პირების ქმედებებისთან მიმართებით ხო რაც არ იქნა დაცული შემდგომ დაკავების პრაქტიკაც ასევე პრობლემური იყო ანუ კონკრეტულ პირებთან არსებული ანუ ძალადობრივი ქმედების მიუხედავად, ანუ კონკრეტული პირები ახორციელებდნენ თუ არა ძალადობრივ ქმედებებს, იმის მიუხედავად, ანუ განურჩეულად ამისა იყო იყვნენ ასპირები დაკავებული და ხო, ანუ ესე ვთქვათ მიუხედავად იმისა, ახორციელებდა თუ არა რაიმე სამართალ დარღვევას ფაქტობრივად ესეთი და აი მკითხვაზე მინდა მეპასუხოთ, მე მესმის რომ თქვენ ამ ასე ვთქვათ ამ თემაზე თუ როგორ ვთქვა, ამ ნაწილში მორის მაჩალიკაშვილის ინტერესებს იცავთ მხოლოდ და სხვა ორგანიზაციებს ვთქვათ მეტი ყავთ მეტი ყავთ დაცვის ქვეშ და მეტი სამართლებრივი დაცვის ქვეშ მაგრამ როგორ ფიქრობთ სწორი რა იქნება ინდივიდუალურად გაგრძელება ამ ადამიანების უფლებების დაცვის თუ რაღაცნაირად ორგანიზება და შეკრება ყველასე. ეცეთ რა ეხლა თქვათ რა მოცემულია რა უფრო ეფექტიანი სამართლებრივი ცოტა რთულია ვისაუბროთ ხა ამ ეტაპზე რომელი სამართლებრივი გზა იქნება უფრო ეფექტური ვინაიდან მაინც საწყის ეტაპზე ვართ და რაღაცა განხილვის პროცესში ვართ. და არც ვიცნობთ თქვათ სხვა ადამიანების საქმეს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის სხვა ადამიანების ნაწილში თქვათ რა მკიცებულებები არის, როგორ არის წარდგენილი და ასე შემდეგ. იმ ფარგლებში ჩვენ რა ფარგლებშიც ვართ გაცნობილი საქმეს, იმ ნაწილში ცხადია რომ არაფერი განსაკუთრებული მტკიცებულება არ არის წარდგენილი, ეს მტკიცებულებები არ იძლევა სამართლებრივად ბრალის და იგივე პოზიციებია დამცველების მხრიდან. ხო, იმ შემთხვევაში თუ რაღაც ერთგვაროვანი საქმე იქნება, ხო, ხა სხვა ბრალდებულები არიან, სხვა ანუ ამ ეტაპზე ესე და ამ ეტაპზე თულია რომ რაღაც ეფექტიანი გზა რომელი იქნება ამაზე. მაგრამ ერთი ამის ხო, ძალიან ანუ თვითონ შეკრებისა და მანიფესტაციის თავისუფლების კონტექსში ალბათ არის შესაძლებელი რომ მოხდეს კონსოლიდაცია გარკვეული ჯგუფის და მთელი ეს პროცესის დარღვევები ერთიანად ანუ არის შესაძლებელი და ალბათ ეფექტურიც იქნება. მაგრამ არის გარკვეული თავისებურება რომ შეიძლება ინდივიდუალურად ხო ანუ სამართლის პროცესში ნაწილში ხო ალბათ ეს ინდივიდუალური. მაგრამ ყველა შემთხვევაში გასცდება სისტემას თუ ჯერ არ ვიცით უნდა ყველა ინსტანცია გაიაროს ისე. ეს სამართალდაშულთან დაკავშირებით ხო ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, ქალბატონებო, თამარ სამხრადა სტრატეგიული სამართალწარმოების იურისტი და ქეთი ჩუთლაშვილი სისხლის სამართლის ადვოკატი იყვნენ ჩვენი სტუმრები, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის EMC-ის წარმომადგენლები არიან. ისინი დიდი მადლობა მობრძანებებისთვის და განმარტებებისთვის. თქვენ უსმენთ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს, რომელსაც უძღვებოდი ნინო გელაშვილი, გოჩა ლეჟავა იყო ხმის რეჟისორი.